Didi madloba zvirhnos va megobrebo am shezanishnavi dakhvedrisatvis am shekhvedrisatvis ratim ukve isaobra dakhloebit im temebze razdes unda chven upro datrulebit albat vilaparaket chemtvis ratkomonda dzimetvits aris ikneba tu damtkitsebis shemtkhovashi me gavtebi kulturis ministri magram es aris is sakme romelits teli chemi tskhovreba miqvarda da ეს შეხვედრები ახალგაზრდებთან მე მქონდა ყოველთვის მეგობრობდი მათთან უპირველეს ყოვლისა კიდევ იმიტომ რომ მეტი ენერგია მეტი ნიჭი ყოველთვის მე ახალგაზრდებში მინახავს და 70 წლის კაციც ახალგაზრდა მე ასე მიმაჩნია თუ მას აქვს ის შემოქმედებითი მოხდი ზოგიერთი ჩემი კოლეგა როგორც ფოლკნერი წაიკითხა და მას შემდეგ უკვე ფაქტიურად წინს არ კითხულობს მიაჩნია რომ უკვე ბევრი რამ იცის და აი წერს ისე ძველებურად მე ვცდილობდი ყოველთვის მეცხოვრა პირველ კურსელის ცხოვრებით, ანუ ყოველთვის მესწავლა და განსაკუთრებით ახლა დამიდგა აი ამ სწავლის დრო, რომ თქვენთან ერთად ბევრი რამე ვისწავლო, თუ მანამდე მქონდა ჩემი წარმოდგენა თუ როგორ ემსახურებოდა სახელმწიფო კულტურას ან რა როგორი მიმართება ჰქონდა სახელმწიფოსა და კულტურას, რატი აღნიშნა რომ იყო ძველგაზრდების ზრდა და დახმარება უფრო თქვათ და ახალგაზრდების დაკონსერვება. ეს ყველაფერი ვფიქრობთ რომ ჩვენთან შეიძლება, შეიძლება იქნება მხოლოდ მიეცემა გზა ნიჩს, ნებისმიერი ნიჩის ადამიანს. აი იქნება ძალიან ესე იგი, ну ძალიან ბევრი ვერ ვიტყვი, მაგრამ იქნება საბჭოები, იქნება კომისიები, იქნება ჟიურები, რომელსაც ენდობიან თვითონ ხელოვანი ადამიანები ეს აუცილებლად. შემდეგ პოლიტიკა გვექნება ლიბერალური, იმასთან დაკავშირებით, რომ თქვა, რომელიმე ისეთი ორგანიზაცია კულტურასთან დაკავშირებული, როგორც არის კონსერვატორია, თეატრალური უნივერსიტეტი, მათ აქვს თავიანთი პოლიტიკა, ისინი ამას აწარმოებენ, აერჩევენ იმას, ვინც მათ უნდათ რომ აერჩიონ, რეპერტუარი ექნებათ ის, რაც უნდათ რომ ქონდეთ და ჩვენ დიდი ხანია უკვე არ ცხოვრობთ საბჭოთა კავშირში, მაგრამ ინერცია იმ ძველი ქვეყნის მაინც იგრძნობა დღემდე. Da, შევეცდებით რომ განთავისუფლდეთ, რაც შეიძლება მაქსიმალურად ის საბჭოთა კავშირის სიმბოლო ყველაფერი ცუდის ჩვენ მოვიშოროთ, ჯერ მივწმაწნოთ კუთხეში და შევავსოთ ახალი სივრცით. Da, ეს უნდა დაიწყოს თქვენი შემწობით, თქვენი დახმარებით, თქვენ უნდა დაიწყოთ ეს. ბოლო კულტურის მინისტრები მოდიან, მიდიან, თანამშრომლები მოდიან, მიდიან, მარადი არის ჩვენი კულტურა. Da, აი ამ მარაც გაუწოდები ჩვენ ყველა, ჩვენი ხედვა სახელმწიფოებრივი არის აქითკენ. Მაგრამ მე ყოველთვის გულიმწყდებოდა ერთ რამეზე, რომ როდესაც თქვა ძალიან მნიშვნელოვანი, მაგრამ ძალიან ძვირად ღირებული პროექტები ხორციელდებოდა ყოველგვარი განხილვის გარეშე, ხალხთან შეთანხმების გარეშე, ექსპერტებთან, სპეციალისტებთან შეთანხმების გარეშე და მას ყოველთვის მოყვებოდა ხოლმე დიდი ხმაური, აი ასე არ იქნება. არის ესეთი პროექტები, რომელსაც შეუძლია, ну, ზიანს ვერ ვიტყვი, მაგრამ შეიძლება უკვალოდ ჩაიაროს. მაგრამ შეიძლება ის ისე დაანაწილო და ესეთ მცირე რაღაც გრანტები გამოუღო ახალგაზრდებს, რომლებსაც მართლა ძალიან კარგი საქმე გააკეთონ, ძალიან მნიშვნელოვანი საქმე გააკეთონ, რომელიც შემდეგ იქნება, ესე იგი, მათი ზრდის სათავეც და ასევეც მადლერი დაგვრჩება ჩვენი ქვეყანა, ჩვენი საქართველო. განსაკუთრებით ყურადღებას ასევე რეგიონებს მივაქცევთ, იმიტომ რომ თქვენ ყოფილყავთ ხოლმე რა აღმოსავლეთ საქართველო, რა დასავლეთ საქართველო, შეგამდება თუ არა რაღაც საოცარი მოწყენილი სევდიანი ცხოვრება იწყება. რამდენიმე ნატურა შულტა სადღაც, იძინებს ხალხი ადრე, არაფერი არ ხდება, აი უნდა შეაქციოს თანამედროვე მუსიკამ, თანამედროვე ხელოვნებამ, ნებისმიერმა მისმა დარგმა, განხრამ, წერლობამ, თეატრმა. აი გუშინ ჩემ შესანიშნავი შეხვედრა გქონდა, რატი უკვე ამბობდა ამ შეხვედრაზე და მანდაც წარმოვიდგინეთ, რომ ისეთი იაფათ ძან ისე დაფინანსებული თეატრი მარტივი კონსტრუქციებით, რომ ჩადის რომელიმე რეგიონში, გახსნიან ამას მსახიობები და თამაშობენ რაღაც სპექტაკლს. დამერწმუნეთ, ეს იქნება დღესასწაული და თქვენც იცით, დღესასწაული იქნება იმ სოფლისთვის, იმ ადგილისთვის, სადაც ეგ მოხდება. არ შეიძლება მხოლოდ ერთ ქალაქში იყოს სავსე ცხოვრება. ჩვენ რა შეიძლება განვავითარებთ და გავაფართოვებთ აი ამ ჩვენს ქმედებებს ამ განხრით. Ну, მე შემიძლია ბევრი ვილაპარაკო, მაგრამ არ ვიდა თავი შეგაწყინოთ. Თუ შეკითხვები იქნება, სიამოვნებით გიპასუხებთ. ალბათ ძალიან დიდია ინტერესი და ყოველას აქვს შეკითხვა და გთხოვთ ხელის აწევით დავიწყოთ და მე წარმოვადგინოთ თავი თუ სურს თუ არ სურს არ წარმოვადგინოთ და ისე ხმამაღლა რომ მაგალითად გაიგოს ყველა ბრძანეთ.
Ale poți fi și adamezi cu